და იგივე კითხვას დაგისვამ პრინციპში აღარ გავიმეორებ ფსლად ანუ 6 წლის თავზე თქვენ ისევ ხართ ქართული ოცნების ხარდაჭერი ვარ ქართული ოცნების ხარდაჭერი ვარ მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ არ მაქვს შენიშვნები როგორ არ მაქვს შენიშვნები და ძალიან სერიოზული პრეტენზიები მაქვს მე მგონი დამთავრდა ავანსის მიცემის დრო ეხარ საჭირო გადავიდნენ ძალიან სერიოზულ კმენტებას მაგალითად მე დავიწყებ განათლების რეფორმის შესახებ ეს არის ძალიან სერიოზული მისახედი მე მგონი დამთანხმებით ბატონო გიორგი ეს არის ძალიან სერიოზული რეფორმა კი არ მოხდა დეფორმაცია მოხდა განათლების ფაქტობრივად და ვის ხელში ვის ხელში და ვინც ახლა მე-12 კლასშია ხო არა არა მე აიამ რეალობაზე ხო აი ეს პრობლემა ხაგაშია გიორგიმ და აკონკრეტა რომ მაგათაც სანიკიძემ გადასცა და მე აი კონკრეტულად ვის ხელში მოხდა ეს ხელში მოხდა და ვინც დაიწყო რეფორმა ეს არისო რეფორმა მე მაშინ ჯერ კიდე გავბედე და ვთქვი რომ ეს რა ქვია რომ ეს არ არის საბჭოთა სკოლა ეს არის გერმანული კლასიკური გიმნაზიის ეს რა ქვია სისტემა და საჭიროა რომ კიდე უფრო გავაფართოთ ცოტა კი არ დავავიწროთ ჩვენ აქ გვაქვს მისახედი აუცილებელი განათლების სამინისტროს იმაზე კი არ ვფიქრა რომ ყველაზე მნიშვნელოვან ლიტერატურულ ნაწარმოებს რაც არის ზღაპარი და რასაც ვერ მოერევი დაგანარცხებს ზირს აუცილებლად როგორც დაანარცხა კი დაანარცხა და ძალიან კარგი რომ დაანარცხა და ვაშლები დაურიგო კი არა მას უნდა შეექმნას სერიოზული ჯგუფები ის რა ქვია სასწავლო პროგრამების შესასწავლად მას უნდა შექმნა აუცილებლად სერიოზული ექსპერტთა ჯგუფები იმ სახელმძღვანელოების შესასწავლად რაც არის და სახელმძღვანელოების შემაძრწუნებელი გარწმუნებთ ვინც მე ვიცნობს ყველა მიცის რომ მე შეიძლება თამოსატონი არ არის მაგრამ რუსული ვიცი ისე რომ არა მხოლოდ რუსულიდან ქართულად თარგმნი კარგად არის ქართულიდან რუსულად თარგმნი მეზობლის პატარა ბავშვა შემომიტანა წიგნი და მითხრა რომ დედა დოდო რა წერია აქ და ვერ გავიგე ამბავი აზრი ვერ გამოვიტანე და არა მხოლოდ რუსული წიგნი უბრალოდ ეხლა ეს ანუ ხელოვნების ისტორიის ძალიან სერიოზული მიმართულები თაცე ფიქრობ ჩემი აზრით მეც კიდე სხვა პრობლემები მაქვს ჩამოვწერთ ხო გითხარით კი ბატონო გისმენთ ეს უკაცრავად ერთად ჩავერთვები რა განათლების პრობლემა არის საერთოდ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა თუ დაიწყებთ არა რომ პირველი საფუძველი სადაც ეყრება ადამიანს ეს არის სწორედ სკოლა საბავშვო ბაღი და სკოლა და როგორი გაიზრდება ადამიანი და როგორი ჩამოყალიბდება ეს სწორედ სკოლაზე არის და ყველაზე საპასუხისმგებლო სამუშაო სწორედ მასწავლებლის სამუშაო რა საქმეა წლების მანძილზე მე სხვა ეთერშიაც მაქვს დათქვამი მასწავლებლის გინების მეტი არ გაკეთებულა არაფერი არ შეიძლება მის გაკეთება მასწავლებლებს უნდა შეექმნას ის პირობები რომ მათ არ გქონდეთ რაღაცა შიშის განცდა მათ არ გქონდეთ იმის განცდა რომ ვიღაცა მაგალითად ვიღაც ჯანდარმები რო შეიყვანეს მანში რა ქვია იმათ მასწავლებელი კი არ უნდა შეამოწმო იმათ არ ჯანდარმებს ვის უწოდებ რა ქვია მანდატები მაგრამ მაგათ არ ეკითხებოდათ არ ეკითხებოდათ და ამ შემთხვევით რომ მათ არ უნდა ეკითხებოდათ მასწავლებლის შემოწმება მასწავლებელს ამოწმებს მოსწავლე და მერე ამოწმებს თუ როგორ ჩააბარა თუ როგორ ისწავლთ როგორ ადამიანად აღიზარდა ის კი მაგრამ აი როდესაც თქვენ ძანეთ რომ მანდატურები რომ შეიყვანეს დღეს მაგალითად დღევანდელი ხელისუფლება და ეხლა ამ წუთას პარლამენტში ახალმა მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა ასეთი რამ თქვა რომ იდენტიფიცირებული გვაქვს შედარებით პრობლემული კოლები სადაც განსაკუთრებით მჭიდრო ურთიერთობა იქნება მანდატურებს და პატრულს შორის ანუ ის კი არა რომ თქვენ ამბობთ რომ ჟანდარმები არიან ეხლა უკვე ლაპარაკი არის იმაზე რომ მანდატურები აბსოლუტურად კი ბატონო მაგრამ მე კი არ უნდა შემომოწმოს მასწავლებელი კი არ უნდა შემომოწმოს უნდა მიხედოს ბავშვებს ხალბატონო ინგა რა არა იმდა იყო ეს ამბავი რომ მასწავლებლებს ამოწმებდნენ და ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი შემდეგ ხალბატონო ინგა სწორსამოს ხალბატონო ინგა რა ვისა უბრალოდ რომ მე შემო ფორმა იმის მაგივრად რომ იმა თავის საქმე ეკეთები და ჟანდარმები შეიყვანეს სკოლაში. აი ეს ამაშია. რომ მათნო დავით, მოდით აი სხვა ერთგვარად მოგცემ სიტყვას. ერთგვარად წლის რაღაცნაირი შეჯამებაც გამოგდის და ამ წლის ბოლოს ყველაზე ტრაგიკული ამბები სწორედ მოხდა განსაკუთრებით ბავშვებთან დაკავშირებით. ოფშკვიჩი მოკული პატარა ბიჭი, 51 სკოლაში მოკული ბავშვები და აი რაღაც